MGIG, ახალი ორგანიზაცია ემიგრანტებს 2024 წლის არჩევნებში მონაწილეობაში დაეხმარება. ვებგვერდის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. ერთ-ერთი დამფუძნებლის, ბაჩანა შენგელიას თქმით, ვებგვერდზე არჩევნებში მონაწილეობის მსურველები უნდა დარეგისტრირდნენ და მათი საარჩევნო უბნებამდე მიყვანის ორგანიზება მოხდება. დამფუძნებლები ამბობენ, რომ ეს ინფორმაცია იქნება სრულად დაცული, სხვა ქვეყნის საიმიგრაციო სამსახურს არავითარ შემთხვევაში არ გადაეცემა. პრეზენტაციისას ითქვა, რომ ამ საიტის მიზანია არჩევნებში მონაწილეობა 200,000-მა ემიგრანტმა მაინც შეძლოს. დაეხმარება, რომ მათ მიიღო ნებისმიერ შესაძლო ნებისმიერ კითხვაზე მათთვის სრულიად კომპეტენტური პასუხი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ MGD დაეხმარება ჩვენს ემიგრანტებს ტრანსპორტირებაში საარჩევნო უბნებთან. ეს არის მთავარი.